امر جواد باشیم واقع دلیل چند مشاور استیم شی تا وردشی در اگه تکمیلند گاموی کنپس کامپیوترشی چهارلی وردیس فункسیپس تقریبا چند شیوه است ولی دیاگرامی ساخته باس مارت آرتی چطور خنستی نت که این داوال بپشیم نخیر کند اتروسول شیش اساس رول بله گنیالوگی اوری خه صورت تام نه داوال باشی واسرول بترس تا به داویت کرد کاخسنه تیمسی موزم نچنی گلاسی شیویدت شم دک شیویدت فایلشی چنی گلاسیس مسالپشی نیوز داوالت کپوت تا شیوکم نت وردی ساخالی دکومنتی رو مرسد داوالت میاد گنیالوگی اور خس როგორც ხედავთ, გაიხსნა ჩვენი ვორდი. გვახსოვს ალბათ სკოლაში ჩვენს გაგვიკეთებია ეს დავალება. ხო და ახლა გავიხსენებთ. როგორც წინა დავალებებში გეუბნებოდით, ამ ვორდში ნაკლები გვაქვს შესაძლებლობები. აი გადავედით insert-ში, მაგრამ არ დაგხვდა ჩვენი smart art, რომელიც ვორდიდან გვახსოვს. სამაგიეროდ ახალი ფუნქცია ვიცით ჩვენ, როგორ ჩავრთოთ ჩვენ კომპიუტერში ჩაწერილი ვორდი. დავაწყაპეთ და გადავედით. ჩაერთო Windows-ში ჩაწერილი Word-ი, გადავდივართ Insert-ში და პოულობთ Smart Art-ს. დავაწყაპეთ გავხსენეთ. დაგხვდა სია, ჩამონათვალი. შეგვიძლია ჩავსვათ სხვადასხვა სახის დიაგრამები, რომელსაც ამოვარჩევთ ამ სიიდან. ჩვენ შემთხვევაში დღეს გვჭირდება იერარქია, ანუ უნდა დავსვათ თანმიმდევრობით მონაცემები, რომელსაც შევიყვანთ მოგვიანებით. გადავედით იერარქიაზე და ხედავთ სხვადასხვა ნიმუშები გვაქვს მოცემული. ამოვარჩიოთ სულ პირველი. დავაწყაპეთ OK-ზე და გაჩნდა ეკრანზე ასეთი ნიმუში. მოდი წავშალოთ ზედმეტი უჯრები, რომელიც ჯერ არ გვჭირდება, მაგრამ მე დავამატებ საჭიროების მიხედვით. დაგვრჩა ერთი უჯრა. როგორც ვიცით, ობიექტის მონიშნისას ზემოთ ემატება ორი ჩამონათვალი. რომლის მიხედვითაც შეგვიძლია სხვადასხვა манипуляციები გავუკეთოთ ობიექტებს. პირველი რაც გვჭირდება, გადავდივართ დიზაინში და დავაკვირდეთ აი ამ ჩამონათვალს add shapes. ანუ უჯრების დამატება. დავაწყაპეთ და ემატება ქვემოთ კიდევ ერთი უჯრა. ეხლა ავდგეთ და ჩავწეროთ შიგნი ის რაც დავალებაში გვაქვს მოცემული. მე პირობითად ჩავწერ ესე დიდი ბაბუა, მისი შვილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ თქვენები ჩაწერეთ. შრიფტს რომ მოუნიშნავთ უჯრაში, გვერდზე გამოვალ შრიფტის სამართავი ინსტრუმენტი. თქვენ გაზარდეთ თქვენი შეხედულებისამებრ ან დააპატარავეთ თქვენი შრიფტი. ეხლა ვამატებთ ახალ უჯრას გვერდზე. ჩამოშალეთ add shape ჩამონათვალი და ამოარჩიეთ add shape before. იგივე საკეთებთ იმდენჯერ რამდენი უჯრის დამატებაც გინდათ. ახლა ქვევით გვინდა დამატება. მოუნიშნეთ ის უჯრა, რომლის ქვემოთაც გვინდა დამატება. შევდივართ ისევ add shape-ში და ვაწყაპებ შესაბამის ბრძანებებზე. უჯრების დამატების და დასრულების შემდეგ შეგვიძლია გავალამაზოთ ჩვენი დიაგრამა. ზემოთ გვაქვს დიზაინის ნიმუშები, ასევე ფერების ნიმუშები. ამოვარჩიოთ ახლა ჩვენთვის ასრულელი დიზაინი. შევცვალოთ ფერი, რომელიც თქვენ გაგიხარდებათ. там затарис ჩვენი დიაგრამაც. ასევე შეგიძლიათ შეცვალოთ ფლიანა დიაგრამის სტილი. ამისათვის ამავე განყოფილებაში შევდივართ layout-ში. ჩემ შემთხვევაში დავტოვებ ისე ისე როგორც არის. გავთიშავ დოკუმენტს და Word-ში ჩემი შესრულებული დავალება ავტომატურად გადავა Teams-ში. აბა წარმატებებს გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე.